საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია ამერიკის შეერთებულ შტატებშია. ვიზიტის ფარგლებში ქვეყნის პირველი კანონმდებელი კონგრესის დემოკრატიული პარტნიორობის ლიდერთა ფორუმში მიიღებს მონაწილეობას და არჩილ თალაკოძე სიტყვითაც გამოვა. ამავდროულად ის მნიშვნელოვან ორმხრივშეხვედრებს გამართავს, მათ შორის კონგრესისა და სენატის წევრებთან. დელეგაციის შემადგენლობაში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე თამარ ჩუგოშვილი, ასევე თავმჯდომარის მოადგილე სერგი კაპანაძე შედიან. მთავარი საკითხები არის დემოკრატიული რეფორმები, ეკონომიკური თანამშრომლობის გაღმავება და ეკონომიკური მხარდაჭერა საქართველოს მიმართ, რაც ახლა ასე მნიშვნელოვანია და ასევე მონაწილეობას ვიღებთ კონგრესის მიერ ორგანიზებულ კონფერენციაში, სადაც დაეთმობა დიდი ყურადღება დემოკრატიულ რეფორმებს, პარლამენტების როლს დემოკრატიის ფუნქციონირებაში, ზოგადად ჩვენ ვისაუბრებთ იმ საკონსტიტუციო რეფორმებზე, რომელიც საქართველომ გაატარა. საქართველომ აირჩია სწორი, მაგრამ რთული გზა, რომ ამ რეგიონში, სადაც არის რისკები და გამოწვევები, ჩამოყალიბებული და დასაური დემოკრატიით იაროს წინ. ამიტომ ამ რთულ გზას სჭირდება ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერა. ძირითადი განსახილველი საკითხები იქნება ის საკითხები, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნებში მსოფლიოს მასშტაბით ემუქრება დემოკრატიულ განვითარებას ქვეყნების, მათ შორის პოლიტიკური პოლარიზება არის ერთ-ერთი, რომელზეც მე მომიწევს საუბარი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენს ქვეყანაში პოლიტიკური პოლარიზების კუთხით საკმაოდ ცუდი გამოცდილება გვაქვს, საკმაოდ ბევრი ნეგატიური ემოცია დაგროვდა როგორც პოლიტიკურ პარტიებს, ასევე მთლიან საზოგადოებას შორის და ეს ძალიან დამანგრეველი და ძალიან მძიმე არის ნორმალური პოლიტიკური განვითარებისთვის. სენატორებთან შეხვედრების მთავარი ამოცანა არის ის, რომ საქართველოს მხარდამჭერი აქტი, ეგრეთ წოდებული ჯორჯია სუპორტ აქტი, დარეგისტრირდეს სენატშიც და შესაბამისად ჩვენ მოვახერხოთ, რომ წლის განმავლობაში ეს კანონი მიიღოს ამერიკის შეერთებული შტატების საკანონმდებლო ორგანომ ორივე პალატის დონეზე. ასევე გავაცნობთ ჩვენს კოლეგებს, პარტნიორებს საქართველოში მიმდინარე მოვლენების შესახებ. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის ეს დემოკრატიული პარტნიორობა არის ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა, რომელიც საშუალებას აძლევს ეროვნულ პარლამენტებს, რომ მიიღონ მნიშვნელოვანი გამოცდილება ამერიკის შეერთებული შტატებისგან, სწორედ დემოკრატიული განვითარების, ასევე საზედამხედველო ფუნქციების განვითარების და განვითარების კუთხით. ამ თვალსაზრისით საქართველო არის ერთ-ერთი ლიდერი. მათი გამოცდილება, საქართველოს პარლამენტის გამოცდილება არის ძალიან მნიშვნელოვანი ასევე სხვა სახელმწიფოებისთვის. ამდენად ეს არის პირველი ასეთი სახის ფორუმი, რომელზეც გარდა იმისა, რომ ორმხრივად ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ხდება ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე გამოცდილების გაზიარება, ასევე მოხდება შეხვედრები ეროვნული სხვა სახელმწიფოების პარლამენტის დელეგაციებთან.